უწმინდესსა და უნეტარეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს 4 იანვარს დაბადებიდან 90 წელი შეუსრულდა. საქართველოს ეკლესიის მეთაურს საიუბილეო თარიღი მიულოცეს წმინდა სინოდის წევრებმა, სხვა სასულიერო პირებმა, საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა, ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებმა, პროფესორებმა, ექიმებმა, მწერლებმა, მომღერლებმა, ხელოვანებმა, მოხევეებმა და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებმა. თარიღისადმი მიძღვნილი საღამო საპატრიარქო რეზიდენციაში შედგა. ღონისძიებაზე სიტყვით გამოვიდა საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტის შიო. დომთავარმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს საიუბილეო თარიღი მიულოცა. მან საქართველოს ეკლესიის მეთაურის ცხოვრებასა და მოღვაწეობაზე ისაუბრა. ღონისძიების თითოეული მონაწილე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უდიდეს ღვაწლზე ამახვილებდა ყურადღებას. საქართველოს ეკლესიის მეთაური თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ოქროს მედლით დაჯილდოვდა. ეს ჯილდო სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს უმაღლესი სასწავლებლის რექტორმა ჯაბა სამუშიამ თავად გადასცა. საიუბილეო საღამოზე ანსამბლმა შვიდკაცამ მრავალ ჟამიერი, მეცო სოპრანო ნინო სურგულაძემ ავე მარია, მომღერალმა რომარ ცხილაძემ ნატვრის ხე, პროექტ რანინეს გამარჯვებულმა და საბავშვო ევროვიზიის მესამე ადგილის მფლობელმა მარიამ ბიგვავამ კი აფხაზური სიმღერა შეასრულა. თქვენო უწმინდესობაო და უნეტარესობაო, ჩვენო ძვირფასო დიდო მეუფეო და მამავ, ყოვლად სამდიდონო ღვთიმთავარნო, ძვირფასო ძმებო და დებო, დღეს არის მართლაც უდიდესი და ისტორიული დღე ჩვენი ერისთვის, ეკლესიისთვის. თქვენო უწმინდესობაო და უნეტარესობაო, მინდა დიდი სიყვარულით მოგილოცოთ ეს დღე 90 წელი თქვენი დაბადებიდან. თქვენ დაიბადეთ საოცრად ღვთისმოსავ ოჯახში. Im umzimes წლებში დევნის პერიოდში თქვენი мама, თქვენი ოჯახი უკვე იყო აღმშენებელი და ქტიტორი ეკლესიისა, რა წარმოუდგენელი რამ იყო იმ პერიოდში. და თქვენ გითქვავთ ასეთი რამ, რომ ბავშვობიდან განიზრახეთ უფლის მსახურება. და როგორც ამბობს წმინდა წერილი, რომელმან დაიმდაბლოს თავითვისი, იგი ამაღლდეს. აი ესე თქვენ გითქვამთ, რომ თქვენ გსურდათ უბრალო მღვდლად მსახურება სადმე სოფელში. მაგრამ აი უფალმა სხვაგვარად განაგო და თქვენი უწმინდესობა და უნეტარესობა მოჰმადლა ჩვენ ეკლესიას, როგორც კათოლიკოს პატრიარქი და საჭეთმყრობელი. და თქვენ ყოველთვის გახსოვთ აი ეს დიდი მადლი, რომელიც იბოზათ ღმერთმა და მას შემდეგ დიდი რუდუნებით, ერთგულებით, სიყვარულით ემსახურებით უფალს და ეკლესიას, როგორც ბრძენი საჭეთმყრობელი. ზუსტად 45 წელი გავიდა თქვენი აღსაყდრებიდან. ესეც სიმბოლურია, რომ ნახევარი ცხოვრება კათოლიკოს პატრიარქის მსახურებას აღასრულებთ. და თქვენ აი როდესაც იყო 25-ში შეკრება, ძანეთ რომ ზოგჯერ იყო ისეთი წუთები და წამები და იმდენად მძიმე, რომ სიცოცხლეც კი არ იყო სასურველი. მაგრამ ღვთისწყალობით თქვენ ეს დაძლიეთ და ჩვენმა ეკლესიამ თქვენი მეთაურობით ეს დაძლია. უამრავი გამოწვევა, რომელიც შის გვრის, როგორც კი ვიხსენებ, თუ რა გამოიარა ჩვენმა ერმა ამ 45 წლის განმავლობაში და როგორ გადაილახა თქვენი ლოცვით. მაგრამ ამასთან ერთად დღესაც თქვენ გულანთებულად მოღვაწეობთ. დღესაც როგორც ყოველთვის ზრუნავდით დემთავრებზე, ზრუნავდით სამდელოებაზე. ესეც სიმბოლურია და ნიშანია იმისა, რომ როგორი სათნოა უფლისთვის თქვენი მსახურება, რომ დღეს ყველა მღვდელმთავარი არის თქვენი ხელდასხმული და ყველა სასულიერო პირი არის აი ამ ჩვენ წმინდა სინოდის მღვდელმთავრების მიერ ხელდასხმული. ამრიგად თქვენგან მოდის ეს დიდი მადლი, თქვენს მიერ გვებოძება ღვთისაგან და ამისთვის გმადლობთ თქვენ. დღესაც გრძელდება ტაძრების მშენებლობა, მონასტრების მშენებლობა. დღესაც გრძელდება საგანმანათლებლო საქმიანობა, მისიონერული საქმიანობა. ყველა მიმართულება თქვენ უწმინდესობაო, თქვენ ააღორძინეთ და ააშენეთ
რომელიც თითქმის განადგურების პირას იყო მისული, როდესაც თქვენი აღსაყდრება მოხდა. ჩვენ ამას ვხედავთ ყველაფერს და მადლობთ უფალს, როგორც დიდი სასწაულის აღსრულებას ჩვენ ერში, თქვენი ხელით, თქვენი მაკურთხეველი მარჯვენით. ასევე მე მინდოდა მეთქვა თქვენ უწმინდესობაო დღეს მადლობა იმისთვის, რომ ჩვენ ხედავთ, როგორი დიდი სულიერებით ხვდებით თქვენ და იტანთ შეურაცხყოფას და ცილისწამებას, როგორც ძველი მამები დევნის პერიოდში ზუსტად ისე ავლენთ ცოცხალ სარწმუნოებას და ღვთისმოსავლობას და გვაძლევთ მაგალითს ამ ყველაფრისა. როგორ განხარდება ეს დიდი განსაცდელები თქვენი რწმენით და თქვენი ლოცვით და დიდი სულიერებით. და თქვენ გვაძლევთ მაგალითს და გვახსენებთ წმინდა პავლე მოციქულის ცნობილ სიტყვებს, რომ ვერც სიცოცხლემ, ვერც სიკვდილი, ვერც სიცოცხლე, ვერც ანგელოზი, ვერც მთავარანგელოზი, ვერც აწმყო, ვერც წარსული, ვერც სიღრმე, ვერც სიმაღლე და ვერც ერთი ქმნილება ვერ განმაშორებს მე ღვთის სიყვარულს უფალსა ჩვენსა იესო ქრისტეში. აი ეს თქვენ აღასრულეთ და აღასრულებთ და ამის მაგალითს გვაძლევთ ჩვენ. ამისთვის კიდევ ერთხელ გმადლობთ და შვილებრივად ვევედრებით დღეს უფალს, რომ მოგცეთ ხორციელი ჯანმრთელობა, სულიერი ძალების განახლება და დღეგრძელობა ჩვენი ერის და ეკლესიის საკეთილდღეოდ მრავალსა წელსა მრავალ ჟამიერ. ამინ. წმინდესო, გილოცავთ დღევანდელ დღეს. ეს ნამდვილად არის უდიდესი სასიხარულო და სახალხო ზეიმი. მე პირადად ძალიან მიყვარხართ. მე უფეშიო ძალიან ამომწურავად თქვა ყველა სათქმელი, მხოლოდ დავამატებ იმას, რომ მიდღეგრძელეთ, ჯანმრთელიყავი და დიდხანს იყავით ჩვენს გვერდით. მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე. დიდი სიყვარულით, დიდი მოწიწებით მინდა გადმოგცეთ ყველა ის ემოცია, რომელიც არის და მოდის ჩვენი აფხაზეთის საზოგადოებისგან, ამე თუ თქვენი მოღვაწეობა ყოველთვის იყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც ზრუნავდა ჩვენ სულიერ სიმტკიცეზე, კულტურულ ედინტობაზე. და მე მჯერა და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი ლოცვა კურთხევა მივა ყოველივე ჩვენთაგანისკენ და ჩვენ შევძლებთ, რომ გადავლახოთ ის ხელოვნური ბარიერები და თქვენი ლოცვა კურთხევით ჩვენ შევძლებთ ჩვენი საზოგადოების გაერთიანებას, რამე თუ თქვენი მოღვაწეობა, თქვენი არსებობა არის უდიდესი ბედნიერება ჩვენი საზოგადოების. კიდევ ერთხელ გილოცავთ დაბადების დღეს, ახალ წელს და დამდეგ შობას. ერი ბედნიერია, როდესაც ასეთი სულიერი წინამძღვარი ყავს. საქართველოს ისტორიაში უამრავი ეპოქებია, რომელსაც მონარქებმა მისცეს თავის დასახელება: ვახტანგის ეპოქა, დავითის ეპოქა, თამარის ეპოქა. საქართველოს ისტორიაში მე-20 საუკუნის მიწურული და 21 საუკუნის დასაწყისი შევა როგორც კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს ეპოქა. თქვენ ეკლესია, როგორც ბრძანებდით ხოლმე, სულ არა გადაფარებული ეკლესია ჩაიბარეთ. ეკლესია, სადაც სულ რაღაც რამდენიმე ათეული ტაძარი იყო მოქმედი. თქვენი ლოცვით, თქვენი რუდუნებით ერი ეკლესიას დაუბრუნეთ. ერს ლოცვა ასწავლეთ, ერი ეკლესიაში შევიდა და დღეს აი ეს თუნდაც აი ესეთი ერთიანი ზეიმი თქვენი 90 წლის იუბილისა ერში მთელი ერი მართლა ზეიმობს დღეს და მე აი ეს არის სწორედ ნიშანი, მართლაც ნიშანი, სიმბოლო იმისა, თუ რა გზა განლო ჩვენმა უწმინდესმა. მრავალჟამიერი მინდა გიშუროთ, თქვენი ლოცვა კურთხევა არ მოკლებოდეს ჩვენ სერს და თქვენის ნებართვით მინდა გადმოგცეთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ოქროს მედალი. ევლის წევრმა გამომიგზავნა ძალიან პატარა, მაგრამ გონი ძალიან კარგი ლექსი. პატრიარქის დაბადების დღეა. ყველას გვიყვარს მადლიანი კაცი, მისი გზა ხომ სიცოცხლისთვის მზეა, მიგველოცოს იუბილე 100. მე ბედნიერი ვარ, რომ მე ვიცხოვრე და
ცხოვრობ თქვენ ეპოქაში, თქვენ გვერდში. Და მე არ დამავიწყდება თქვენ რამოდენიმე ათეულის წლის წინ მე მომესით უფლება, რომ თქვენთვის დამეძახა მამა. Akramda ben vergi zahmeti temin ediyor, vergi zahmeti de temin ediyor. Adres mi abi sen? İkram alalım mı da çıkarım çünkü Allah bizi sakvar da teli eris mama kartta. Ne ama ki de bedenim var mı? Max pati bir adres. Bakın da sonra devam deli dre. Tam tel eris tel sofluyuz. Ulusal şöyle uzmanız davet ediyor adres. Ne var mı bu zed? Hevi sahelit. Hevi sada Stefan Tsmindis, Eparkis, Khuela, Lotsvelis, Didi, Mocicebit, Mivesalmo, Chuen Utsvinzetsa da Unetares. Didi Madloba Upals, Romtel Martma Didebel Samkaros, Hevis Shvili Achuka, Misi Utsvindesova, Titkhans itsotsxle chveno patriarko titkhans kidev titkhans chirdebi sakartvelos daupasebeli ar aris tkveni mogvatseoba martmadidebeli eklesiisatvis marto sakartveloshi ki ara qvelam zalyan kargat itsit qvela mortsmuni adamiani მნიშვნელობა არა აქვს იმას, ჩვენ ყველამ ვიცით ეს ამბავი, რომ სულ ყველა დიდ პატივს მიაგებს მის უწმენდესობას. განუმეორებელი პიროვნება გვაჩუქა ღმერთმა. დიდი მადლობა ღმერთს და დიდხანს სიცოცხლე ჩვენო პატრიარქო. ღონისძიების დასასრულს უწმინდესმა და უნეტარესმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ სტუმრებს მადლობა გადაუხადა და სრულიად საქართველო დალოცა. Ყველაფერი იწყება და ყველაფერი მწარდება. მადლობელი ვარ ჩემი ყურადღებისათვის. საიუბილეო საღამოს დასრულების შემდეგ ღონისძიების მონაწილეებმა საქართველოს ეკლესიის მეთაურს დაბადებიდან 90 წლისთავი კიდევ ერთხელ მიულოცეს. დიდი სიყვარულით პატივისცემით ულოცავ დღევანდელ დღეს ჩვენ უწმინდეს უსურვებ პირველ რიგში ჯანმრთელობას, სიძლიერეს და სულიერ სიმშვიდეს. უწმინდეს მან დიდხანს უნდა იცოცხლოს. ეს სჭირდება ხალხს, ეს სჭირდება ქართველებს და არა მარტო ქართველებს, მთელ საქართველოს სჭირდება და ყველა მისი მაცხოვრებლებს სჭირდებათ. უწმინდესი როალა ალბათ ჩვენ ვერ ვიქნებოდით ისე როგორც ვარ დღეს. ძალიან დიდი დამსახურება მასში აქვს უწმინდეს და ამიტომ ყველა უნდა გაუფრთხილდეთ უწმინდეს, უნდა მოვეფეროთ უწმინდეს და რაც გავაძლებინოთ, რაც შეიძლება დიდხანს. ჩემი მხრიდან ძალიან დიდი კადნიერება ექნებოდა, ჩემთვის მაგის უფლებას არ მივიცო, რომ შევაფასო მისი ღვაწლი, ამაგი და ის სულიერი სიმაღლე და სიდიადე რაც მას აქვს. ერთს ვიტყვი მარტო, მე მიმართავ მას ძველი ქართული საგალობლის სიტყვებით. ხო ის სიმდაბლეო სიმაღლით მიუღწეველო, დიახ პატრიარქი არის თავის სულიერი სიდიადით,
ყველასთვის ძალიან ახლობელი, ყველა ეძახის მას ჩემი პატრიარქი, მისთვის ყველასთვის ახლობელია. მაგრამ ის ამავდროულად ძალიან მიუწვდომელია ყველასთვის, მისი სულიერი სიმაღლე მიუწვდომელია ყველასთვის. ამიტომაც არის რომ ის ტალახი, რასაც მას ესწრიან, არასოდეს არ ეკარება და მასე უბრუნდება, ვინც მას ესწრის. მე ბედნიერი ვარ, რომ მის ეპოქაში ვიცხოვრე, ბედნიერი ვარ, რომ დღეს მომეცით საშუალი, რომ მიულოცო მას. ჩვენი ოჯახი აიყო ის ოჯახი, რომელიც პატრიარქს არ დაეშურებს, არც სულს, არც გულს, არც სიცოცხლეს და არაფერს. მე მინდა ყავდეს დიდხანს ჩვენი პატრიარქი, ჩვენი ერისა იმედოდ. საქართველო ულოცავს პატრიარქს. ნამდვილი საქართველო, არა გამოჩინებული ხალხი, არამედ ადამიანები, რომელთაც უყვართ პატრიარქი და რომელიც არასოდეს პატრიარქზე არ საუბრობენ. აი დიდ ხალხს გაუმარჯოს საქართველოში, ვისთვისაც პატრიარქი მოღვაწეობს და მისი მთელი ცხოვრება აი საოცარი ადამიანების ცხოვრებას, სილამაზეს ეწირება. აი როგორ წარმოგიდგენია თქვენ რა ხდება, რომ პატრიარქს დღემდე შემორჩა აი ეს ბავშვური სიკასკასე, რომ რამდენი სიტყვა ითქვა და რამდენ სიტყვას უნდა გაუძლოს პატრიარქმა. დიდი კაცია, დიდი პიროვნებაა, დიდი სამშობლოს შვილია და ჩემგან, უბრალო პოეტისგან, რომელსაც თემურ ჩალაბაშვილი ქვია, მივე სალმები, მიყვარს და რამოდერიმე ლექსი მაქვს მიძღვლი. 50 წლის იუბილეს ულოცავ უწმინდესსა და უნეტარეს, ჩვენს პატრიარქს, ჩვენს ერის მამას, ჩვენს ნუგეშს და იმედს. უბედნიერესი ადამიანები ვართ თითეული ჩვენთაგანი, ვინც დღეს მას პირადად მიულოცეთ დაბადების დღე და ვინც გარეთ ერში ზეიმობს მის იუბილეს და დიდ სიხარულს ვიზიარებ თითოეული ჩვენთაგანი. მრავალჟამიერ თქვენო უწმინდესო, თქვენი სიცოცხლე, თქვენი ჯამრთელობა მრავალსაწელსა გილოცავთ. ძალიან დიდი სიყვარულით ვულოცავ ჩვენს პატრიარქს, უდიდეს იუბილეს ვულოცავ თითოეულ ქართველს, რომლის გულში ბუდობს ძალიან დიდი სიყვარული მთელი ამდენი წლის მანძილზე მის მიმართ. რა თქმა უნდა, ეს არის სახალხო ზეიმი და მინდა მას ვუსურო პირველში ჯანმრთელობა, ბედნიერება, სიხარული და კიდევ დიდხანს იყოს ჩვენს გვერდით და გაგვახაროს. პირადად მე ჩემი პირადი დამოკიდებულება მაქვს პატრიარქთან, ძალიან ბევრი სიკეთე მაკავშირებს მასთან, ძალიან ბევრი არაჩვეულებრი მოგონება და რა თქმა უნდა, პატივია ჩემთვის, რომ დღეს აქ პირადად შევძელი მისთვის ეს მილოცვა, გამეკეთებინა და შემესრულებინა თუნდაც ეს ავე მარია, რომელიც ფიქრობ, რომ როგორც ლოცვა ესე იყო ჩემთვის. ძალიან დიდი პატივია, ძალიან დიდი ბედნიერებაა ჩვენი უწმინდესისა და უნეტარესის ეპოქაში ცხოვრება. ბედნიერი ვარ იმითაც, რომ მე უბრალო მოკდავმა ადამიანმა შევძელი და უფალმა მომცა ამისი ძალა და ბედნიერება, რომ მის უნეტარესობას ჩემი სიმღერებით მოვეფერო. ჩოულებრივი სიმღერები თუ საოპერო არიებით. მინდა უსულო ჯამთელობა, დღეგრძელობა, მზეგრძელობა, წელთა სიმრავლე. გვიყვარხარ ჩვენო უწმინდესობაო და უნეტარესობაო. სასიხარულოა და ერთგვარად ბედნიერებაა ისიც, რომ ჩვენს არაჩოულებრივ ქვეყანას 21 საუკუნეში ესეთი გამორჩეული და ესეთი კეთილშობილი, ესეთი მოამაგე, ესეთი მოსიყვარულე პატრიარქი ყავს. ძალიან მიხარია, რომ შესაძლებობა მომეცა ამ ღონისძიებაზე მოსულიყავი და ჩემი მილოცვა პატრიარქისთვის, ასე ვთქვათ, მიმილოცა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე, ძალიან გამიხარდა. მე ვიმღერე ჩემი სიმღერები მთელი ჩემი გულით და პატრიარქს ვუსურებ, რომ კიდე ძალიან დიდხანს და ჯანმრთელად გყავდეს. საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება უერთდება მილოცვებს. საქართველოს ეკლესიის მეთაურს დაბადებიდან 90 წლის იუბილეს კიდევ ერთხელ ულოცავს და ჯანმრთელობას და მრავალჟამიერ სიცოცხლეს უსურვებს მას.